გამარჯობა. Შენ ქართველო, რომელიც დღეს მთელი თავისი სიმწარით განიცდი საკუთარ ტყავზე ქვეყანაში მიმდინარე სოციალურ, ეკონომიკურ თუ სამართლებრივ უბედურებას, ალბათ ვერასოდეს ვერ შეამჩნევდი ბიუროკრატიულ მანქანაში დამალულ კიდევ ერთ არაქართველ ვირთხას, რომელიც ძალიან ეფექტურად, წარმატებით, უფრო სწორად შესანიშნავად გითხრის ძირს, განადგურებს. Კი, ის წარმოადგენს სისტემის ელემენტს, რომელიც შენს მონობაში უმთავრეს როლს ასრულებს. ჩემი საერთაშორისო აქტიურობის შედეგად თავდაცვის სამინისტროდან ხიდაშელი ანადოლიძის ერთგული ვირთხა: როგორც იქნა გავაგდებინებინე. არა, არავინ არ ფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება ივანიშვილის პლასტიკური ბარათების მბეჭდავ ვინმე ბურჭულაძეს სამართლიანობის ფარგლებში მიიღო არანაირად. ის უბრალოდ უძლური გახდა. ხელი დაეფარებია ტერორიზმის ფარველობაში მხილებული პირისთვის. როგორც გითხარით, თინა ხიდაშელი და ანადოლიძე საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი, ნეხვა დამყრალებული თემაა, მაგრამ განა ბევრმა იცოდით, რომ ეს კაბინეტში დამალული ვირთხა ერთ-ერთი უმთავრესი იყო, რომელიც საქართველოს შეერაღებული ძალების ყაზარმებში მეჩეთების გახსნას ხელმძღვანელობდა. ხო, სწორად მაშინ, როდესაც თავდაცვის მინისტრი თინაია ხიდაშელი იყო და ხელისუფლებასთან გარიგებული საპატრიარქო ვერცხლის ნაცვლად დუმილს რომ ინარჩუნებდა. მთქმელი ერთ ცოდვაში და მქნელი მეორეშიო, მაგრამ ფაქტი ხო სახეზეა. საქართველოს შეერაღებული ძალების ყაზარმებში მეჩეთების გახსნის საკითხთან დაკავშირებით თინა ხიდაშელის მიერ მოწერილი ტელეფონოგრამები ერთი მეორეზე ინახება დღესაც არმიის არქივში. ყველაზე ბრუტალური მეთოდებით უსწორდებოდნენ მას, ვინც აღნიშნული ტელეფონოგრამის წინააღმდეგ ასს გამოხატავდა, ექნებოდა მიუღებლობა და იტყოდა, რომ ეს იყო დანაშაული ქართული შეერაღებული ძალების წინაშე. ოფიცრების, სერჟანტების, რიგითების შემადგენლობაში უფრო სამეთაურო და უმცრო სამეთაურო რგოლში იყო უდიდესი პროტესტი ამ რელიგიური დაყოფის და ამ ნიშნით პროვოცირების საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ, როგორც გითხარით, ხმის ამოღებას ბევრი ვერ ბედავდა. ვინც კი გაბედავდა, ის ტოვებდა შეერაღებულ ძალებს. და არა მარტო ჩვეულებრივი მოტივებით, მას უგონებდნენ დანაშაულს და მე ერთ-ერთი მათგანი ვარ, ვინც ეს რეპრესია საკუთარ თავზე განვიცადე. თუმცა მუსულმანური საკითხის პროვოცირება და მეჩეთების შეერაღებულ ძალებში წამოჭიმვა სულაც არ იყო ხიდაშელის რელიგიური შემწყნარებლობის გამოხატულება. არა, მისი ინტერესი იყო სირიაში მიმდინარე საბრძოლო კონფლიქტთან მიმართებაში მოეხიკა ქართველი მუსულმანები და სირიაში მებრძოლი ოპოზიციის რიგებში გაეშვა და შემდეგ ამერიკის ელჩთან გაეკეთებია ეს მოხსენება. სწორედ ასეთ კონტინგენტს აგროვებდა ქალბატონი ხიდაშელი ბაზაზე და მათი გაწვრთნით იყო დაკავებული. და რა თქმა უნდა, ის ამ საკითხში არ იყო მარტო, ის ტანდემში მოქმედებდა ქართული ოცნების უშიშროებასთან ერთად. ამ ყველაფერში კი მას ხელს უწყობდა გიორგი მოლოდინი, ეს ბატონი შაიშმელაშვილი და მეორე ირაკლი შაიშმელაშვილი, გიორგი და ირაკლი შაიშმელაშვილები. და რა თქმა უნდა, ისინი ამ ყველაფერს ქართული ოცნების უშიშროებასთან ეგრეთ წოდებულ სუსთან ტანდემში ახორციელებდნენ. ისინი მარტო ამ საქმეში არ იყვნენ. ალბათ პირადად რომ არ შევჯახებოდი ამ ყველაფერს, ვერასოდეს ვერ დავიჯერებდი ობობას ქსელივით არსებულ სქემას, რომელიც ჩვენს ირგვლივ ჯარისკაცების, ოფიცრების, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეების ირგვლივ არსებობდა. ჩემმა ჯარისკაცმა, უფრო სწორად ჩემს დაქვემდებარებაში მყოფმა სამხედრო პირმა, ჯონი იმედაშვილმა, ეს მისი მეორე სახელი და გვარი იყო, ვინაიდან ეს იყო ქისტი ეროვნების პიროვნება, განვიცხადა, რომ ის ჩათრეული ყავდათ
აღნიშნულ საქმიანობაში მუქარით და ამ ყველაფერს ახორციელებდა სახელმწიფო უშიშროების წარმომადგენელი. მას სურვილი არ ჰქონდა თურქეთის გავლით სირიაში წასულიყო და საბრძოლო მოქმედებებში მიეღო მონაწილეობა, მაგრამ მას არჩევანს არ უტოვებდა. დამისახელა სახელები, გადამყვანი პირების მითხრა ფაქტი, რომ თურქეთის გავლით მათ უკვე მქონდათ ერთი მცდელობა არალეგალურად გადასვლის, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო შეჩერდა. მეუბნებოდა, რომ პანკისის ხეობაში არსებობს საწვრთნელი ბაზები, სადაც საქართველოს უშიშროების დახმარებით ხდება გარკვეული ჯგუფების გაწვრთნა, რომ მოგვიანებით ისინი დაყვანილი იყვნენ სირიაში ასადის წინააღმდეგ საუმრად. ეს ადამიანი ისე დეტალებს ეხებოდა, წარმოუდგენელია მას ცოდნოდა ყველაფერი. გარდა ამისა, როდესაც ჩვენი სასროლეთზე გავიყვანეთ ადამიანმა, რომელსაც წესით არანაირი უნარი არ უნდა ქონოდა იერართან მოპყრობის, მან ეს მითი დაამსხვრია, ის ისროდა წყინვალეთ, რა დონესაც სპეციალური მომზადების გარეშე, რა თქმა უნდა, ვერ მიაღწევ. გამომდინარე აქედან, მე იძულებული გავხდი, როგორც ოფიცერი, გამეკეთებია მოხსენება ჩემი ზემდგომისთვის. სწორედ აქედან დაიწყო ჩემი პრობლემები და ჩემი პირადი უბედურება. ნაცვლად იმისა, საქმეს მიძემოდა სამართლებრივი მსვლელობა, მეორე დღეს ბაზის მეთაურმა ილია ლუტიძემ დამიბარა და მომთხოვა აღნიშნულ პირთან არანაირი დიალოგი ამ საკითხზე არ მეწარმოებინა. მე მას შევახსენენ, რომ მე ვიყავი მისი პირადი მეთაური და ეს იყო ჩემი პირადი მოვალეობა მეზრუნა პირადი შემადგენლობის უსაფრთხოების შესახებ და გამომდინარე აქედან არ დამეშვა შეიარაღებული ძალების სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე ტერორისტული აქტივობა. რაზეც მან მიპასუხა, რომ თავდაცვის სამინისტროდან ამ საქმეში ჩემზე კარგად გაერკვეოდნენ. პარალელურად უყურებდი, რომ ბაზის მეთაური ილია ლუტიძე და მისი შტაბის უფროსი ირაკლი შაიშმელაშვილი, რომელიც იმ გიორგი შაიშმელაშვილის საქმის გამგრძელებელი და ნათესავი იყო, რომელიც თინახიდაშელის მოადგილე იყო, ახორციელებდნენ ჯონი იმედაშვილის დაბარებას მისი უშუალო მეთაურის, ანუ ჩემი საქმის კურსში ჩაყენების გარეშე და ეწეოდნენ მასთან სპეციფიურ საუბარს ტერორისტების ლიდერების სახელებისა და გვარების მიმართ და მათი საბრძოლო უნარების მიმართ დეტალიზაციაზე საუბარს. აღნიშნულ პირს, ჯონი იმედაშვილს, მიანიჭეს სხვადასხვა პრივილეგიები, აღმოაჩინეს ისინი მეორე დღეს ჯარისკაცებმა, რომ ეს ჯონი იმედაშვილი იყო ფავორიტიზმში, რაც გამოიხატებოდა სამხედრო ბაზის დატოვების ნებართვით, რისი უფლებაც არავის არ აქვს, მით უმეტეს თუ არ შედგა სპეციალური დოკუმენტაცია სპეციალური ადგილის გამოყოფით, სადაც ის ივარჯიშებდა და ასე შემდეგ, რისი უფლებაც, რა თქმა უნდა, სხვებს არ ჰქონდათ. ამიტომ მე მივიჩნიე ეს სახიფათო, რადგან ჯარში ფავორიტიზმი არის დამანგრეველი სამხედრო დისციპლინის და ეს განსხვავება არ არის ის განსხვავება, რომელიც ემსახურება არმიის კეთილდღეობას. და დიდი წერილით მივმართე უშუალოდ თავდაცვის სამინისტროში მინისტრ ხიდაშელს და მეორე წერილი შევიტანე საქართველოს პროკურატურაში. თავდაცვის სამინისტროს აპარატში, მინისტრის აპარატში დამიბარეს, ამ საუბარს ესწრებოდა გიორგი შაიშმელაშვილი, ამ საუბარს ესწრებოდა აკია ბარბაქაძის მეგობარი გიორგი თავდგირიძე და რამოდენიმე ჩემთვის უცნობი პირი გიორგი მოლოდინთან ერთად. თავი ვერ შეიკავა აკია ბარბაქაძის მეგობარმა და მითხრა, რომ აი ესეთი ადამიანები, თავდგირიძეზე მაქ ლაპარაკი, გიორგი თავდგირიძეზე, ზუსტად მან მითხრა, 15 პირი ყავდათ, რომლებიც იყვნენ უშუალოდ ტერორისტები, ამზადებდნენ საქართველოს შეერაღებულ ძალებში, ბაზებზე და შემდეგ ამ ხალხს იყენებდნენ თავისი შეხედულებების მიხედვით. მე მითხრეს, რომ
მათთვის უცნობი იყო აი ამ 16 პირის არსებობის შესახებ და გადამიხადეს მადლობა და მომთხოვეს რომ მასთან არანაირ კონტაქტში მე არ შევსულიყავი. მეორე დღესით, როდესაც სამხედრო ბაზაზე გამოცხადდი, აღმოაჩინე რომ ჩემი ოცეულის რიგებში ჯონი იმედაშვილი აღარ იყო. დავიბარე ნაწილის მორიგე, ასეულის მეთაური და ოცეულის სერჟანტი, რომლებიც პირდაპირ შეერთებული იყვნენ თავდაცვის სამინისტროს გენერალურ შტაბთან და მათგან ჰქონდათ მიღებული დირექტივა, რომ ჯონი იმედაშვილი ჩემთან შეთანხმების გარეშე კიდევ ერთხელ გეუბნებით და გიხსნით, ვინც არ იცით, წარმოუდგენელია ჯარში უშუალო მეთაურის გარეშე მოხდეს მის დაქვემდებარებაში მყოფი პირის საშუებულებო მივლინებაში ან თუნდაც სახში გაგზავნა. გაგზავნილი ყავდათ პანკისის ხეობაში. ჯონი იმედაშვილი, მარტივი ენით რო გითხრათ, იმ დღეს წყობში არ იდგა. თავდაცვის სამინისტროში დაახლოებით 10 წელიწადი ვიმსახურე, ამიტომ როგორც მტრები, ისე ბევრი მოყვარე მყავდა. მათ მომაწოდეს ინფორმაცია, რომ მინისტრი ხიდაშელი ჩემი ჯარისკაცის, ანუ ჯონი იმედაშვილის საცხოვრებელ სახლში იმყოფებოდა პანკისის ხეობაში. მე გადმომცეს ფოტოები ამ რეალობის ამსახველი უბედურების, სადაც არა მარტო მინისტრი ხიდაშელი, არამედ მისი მოადგილე ანადოლიძე და სხვებიც იქ იმყოფებოდნენ. ალბათ არც ერთი თქვენგანი ისეთი მეამიტიარა დაიჯეროს, რომ საქართველოში მინისტრები რიგითი ჯარისკაცების სახლში რომ დადიან მოსაკითხად, მაგრამ წყარომ, რომელმაც ეს ინფორმაცია მომაწოდა, ამავდროულად მითხრა, რომ მეორე დღიდან დაიწყებოდა ჩემი პოლიტიკური დევნა, რომელიც სავარაუდოდ მოხდებოდა ჩემი დაკავებით. ამიტომ მითხრა, რომ ფრთხილად ყოფილიყავი. აღნიშნული შესახებ ფოტომასალებთან ერთად სამართლებრივად წერილობით და ამ წერილის სარეგისტრაციო ნომრით ვაცნობე სახელმწიფო ბრალდების მხარეს, ანუ მთავარ პროკურატურას, ვინაიდან სხვა დაცვის მექანიზმი ჩემ ხელში არ იყო. წარმოუდგენელია, საქართველოში ისეთი სისწრაფე დრამე ვითარდებოდეს, როგორც მეორე დღიდან ამაცმა ჩემი დაჭერა განიზრახეს. მეთაურმა პირდაპირ მითხრა, რომ მე ვიმყოფებოდი შვებულებაში და ეს არ იყო ჩემ სურვილზე დამოკიდებული. იძულებული გავხდი დაუმორჩილებოდი ამ ყველაფერს, რადგან ფაქტურად არაფერი არ შემეძლო. მე ვხვდებოდი, რომ ჩემს წინააღმდეგ იგეგმებოდა სერიოზული პროვოკაცია, მაგრამ ეს ის მომენტი იყო, როდესაც ჩათრევას ჩაყოლა ჯობდა. ამიტომ იძულებული გავხდი ერთკვირიან შვებულებაში გავსულიყავი და თბილისიდან დასავლეთის მიმართულებით გადავარდი. სწორედ მაშინ მაცნობეს, რომ ჩემ ჯარისკაცებს დააწერიეს ხელები და ჩემს წინააღმდეგ დააწერიეს პატაკები, რომ თითქოს ისინი თვითმკვლელობამდე მე მივიყვანე. ჯერ კიდე შვებულება დასრულებული არ მქონდა აღნიშნული შესახებ, ასევე ინფორმაციის მომწოდების სახელგვარით მივაწოდე სახელმწიფო ბრალდებას, ანუ პროკურატურას ინფორმაცია, იმიტომ კიდე გიმეორებთ, სხვა დაცვის მექანიზმი ჩემ ხელში არ იყო. უკვე ბაზაზე გასულს სამხედრო პოლიცია დამადგა თავზე, ჩამსვეს სამხედრო მანქანაში და გადამიყვანეს სამინისტროს ტერიტორიაზე სამხედრო პოლიციის შენობაში, რათა ჩემს წინააღმდეგ მოსულიყო პროკურატურა და წარედგინა ბრალი. როგორც მიხვდით, ხიდაშელს ასეთი ბინძური მეთოდით, ჩემი დაკავებით, ჩემი საპყრობილეში ჩასმით, ჩემი გაჩუმება უსწრაფესად სურდა. სამხედრო პოლიციის განყოფილებაში ზუსტად 11 საათი გავატარე. მაგრამ ჰოი, საოცრება, სამხედრო პოლიციის განყოფილებაში სახელმწიფო ბრალდების მხარე, ანუ პროკურორი, ჩემთვის ბრალის წამოსაყენებლად არ მობრძანდა. მე ვერ დავიკვეხნი იმას, რომ მანდამაინც ჩემი შეეშინდათ, მაგრამ ფაქტი ერთია. იმდენად უსუსურები იქნებოდნენ სასამართლო პროცესზე, რომ ქართული ოცნების დღეს უკვე სანქცირებული სასამართლოც კი ვერ გასცემდა ჩემი დაკავების მოტივებს სათანადო პასუხს. ამიტომ 11 საათის შემდეგ დაუძახე მორიგე ოფიცერს და უთხარი, თუ ბრალს არ მიყენებდნენ,
მაშინ უმჯობესი იყო რომ გავეშვი აღნიშნული შენობიდან წინააღმდეგ შემთხვევაში გამოვიყენებდი ადვოკატის უფლებას ამ ყველაფრის შემდეგ დარეკეს მინისტრთა აპარატში და გავიგონე აქსელერატორზე ეს არის ხმოვანი ტელეფონი როგორ ესაუბრნენ გიორგი შაიშმელაშვილს მოახსენეს ყველაფერი მან კი განაცხადა გაუშვით გაუშვით ჩვენ ხელშია საწავა ასე რომ იძულებული გახდნენ იმ დღეს სახში გამოვეშვი ამ ფაქტიდან ზუსტად სამ დღეში შეერაღებული ძალებიდან დამითხოვეს რა თქმა უნდა ყოველგვარი სამართლებრივი მიზეზის გარეშე და ყოველგვარი დანაშაულის გარეშე ისინი უბრალოდ ცდილობდნენ ჩემთვის სამი სამსახურეობრივი საყვედური გამოეცხადებიან იგონებდნენ ამისთვის მიზეზებს მაგალითად სამი საყვედური გამომიცხადეს ორ დღეში რა თქმა უნდა მოტივი თვითონაც უცნობი იყო რისთვის მაგრამ როდესაც ვინმეს შენი გაუბედურება უნდა მიზეს არ ჭირდება მიზეზის ძებნა რადგან მათთვის მთავარი იყო შედეგი და შედეგი იყო ესეთი ბრძანება ხიდაშელის მე უნდა დამეტოვებია შეერაღებული ძალები მოგვიანებით იმ ჯარისკაცებმა რომლებსაც ხელები გადააჭრევიეს როგორც მე ისე ოფიცერ ლევან კობაიძეს განუცხადეს რომ ეს უზარმაზარი ზეწოლის ქვეშ მოხდა და ამ ყველაფერში ჩათრეული იყო კუდის ყოფილი ოფიცერი ეს არის ვინმე სოსო ბახტურიძე რომელიც ახორციელებდა ამ ჯარისკაცებზე ზეწოლას და ასე შემდეგ გადაბირებული ბოლომდე იქნა მხოლოდ აი ეს ჯონი იმედაშვილი რომელსაც დღემდე კონტაქტზე ყავთ ხიდაშელის და მის ეგრეთ წოდებულ ბანდგარემოცვას ამ შაიშმელაშვილმა რა თქმა უნდა იმ მოლოდინთან ერთად იმ მეორე შაიშმელაშვილთან ერთად ტანდემში ვინც ანადოლიზესთან ერთად ხიდაშელთან ერთად ბავშვების წამება ხო დამალეს სამხედრო ბაზაზე აი ეს ბევრი რო კითხულობს რატო აწამეს ბავშვები რატო აწამეს და გართობის მიზნით რო გადაიტყუეს და აწამეს საზიზღარი წამება რომ მოხდა ახლა ბევრი იტყვის არ ვიცით ვინც აკვირდება ამ ბლოგებს ძალიან კარგად იცის ეს აღიარებული და დასტურებული ფაქტი პროკურატურასთან უშიშროებასთან შეთანხმებით ხო დამალეს ეს ფაქტი ეს კიდე ცალკე კრიმინალი ამათ დანაშაული მარტო იმაში ამ მდგომარეობდა იქ რომ ტერორისტებს უჭერდნენ მხარს და სხვა სახელმწიფოში აგზავნიდნენ აქ მომზადებულ ქართველებს სამწუხაროდ რა ეს კიდე ცალკე ტრაგედიაა რომ ჩვენ ერში ასეთი უბედურება ხდება დღეს ჩემი ძალიან დიდი შრომის შედეგად არ დამიტოვებია არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია რომელსაც არ მიუმართი ამათი ფაქტებით მტკიცებულებებით ყველაფრით აი ამ შაიშმელაშვილზე განსაკუთრებით იმიტომ ეს რჩებოდა თავდაცვის სამინისტროში ეს საზიზღარი კრიმინალი და გამოაჯმევი ეს ახლა იმას ხო არ იტყოდა ეს ივანიშვილის ბანკის კარტების ბეჭდავად გამინისტრებული ნაბიჭვარი ის ცალკე დიდი პრობლემაა მე ახლა ბურჭულაძის კრიტიკა არ დამიკლია და არც დავაკლებ მაგრამ ფაქტია ასე ხო ვერ იტყოდა იმიტომ ვაგდებთ ამას რომ ტერორისტებს ზდიდა აგერ ჩვენთან ბაზაზეო ხო ამას ხო ვერ იტყოდა ნუ დედა მოუტყნა გააგდო და დაიბანა ხელები და ეუბნება ყველას არა ისეთ ესეთი კაცი დღეს ჩვენთან ამსახურობსო ბაზაზე სასამართლოში საქმე წააგო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ნაბიჭვარი იყო და თავისავად ეგ გასაშვები კი არ იყო იმიდან რა ქვია შეერახებული ძალები ნესად დასაჭერი და სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისაცემი და გადმომდგარა ეხა და ყვირის რომ ესაო რა ქვია მეო ანტირუსულ კანონს ვეწინა აღმდეგებოდი გულახდილად გეუბნებით ეს არ არის პრორუსი ეს არის თურქების ნასეტკა თურქების დავალებით მეჩეთებს ხო ხსნიდნენ ქართული შეერაღებული ძალების ყაზარმებში და ნოხები ხო უყიდეს ნოხები სალოცავი ნოხები და შემდეგ ღმერთმა ის ნოხები შეარგოთ ოხრას და მეტყვა დედის ტრაკი თავის ხიდაშელიანათა მერე რა გააკეთა იცი ამ დედამოტყნულმა ამ შაიშმელაშვილმა ბოლოს აი თვითონ თვითონ რო იცოდეთ ტომით ებრაელია შაიშმელაშვილი გვარის მიმართ არა მაქვს არანაირი აგრესია არა უბრალოდ ამ პიროვნების მიმართ არა მაქვს იმიტომ ესა დედამოტყნული თურქების დავალებით საქართველოში ირანელებს ჩამოახევია ისრაელის დროშა აი ამ ნაბოზვარმა ამა ცული აქვს გაყიდული თურქეთზე ხიდაშელს ანადოლიძეს და მე როგორ გტენდნენ ამას აუ თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა და ეხლა ვინც გლობალურ პოლიტიკაში ვერ ერკვა იმას მე ვერა უხსნე რა პოზიცია აქვს თურქეთს ისრაელის ომთან მიმართებაში და მის ნასეთკებს როგორ იყენებს ამ საინფორმაციო ომისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა
უბრალოდ ჩემთვის იქ ჩემ განიქნა მიწოდებული ყველაფერი. ის თავად ჩემი საუბრიდან ყველაფერი კარგად იცის და მოუტყნეს დედის მუტელი, წიხლით გამოაგდეს თავდაცვის სამინისტროს და ახლა ყვირის რომ თურმე იმდენა დემოკრატი ბიჭია, თურმე რუსულ კანონს აპროტესტებდა ეს დეპარტამენტის უფროს კი აი შენ გამძლელ დედას ჩავთხარე პირში ბიჭო. Შენ ახარ ნაბოზვარი, პროსტო ყოველთვის გფარავდა სტატუსი და თანამდებობა. შე თავდაცვის სამინისტროს ოთახში გამოკეტილო კრისა. მე შენ დედა შევი, შენ აგა ქართველი ერის წინააღმდეგ იმხელა კრიმინალი გაკეთებული. შენ არანაირი სასამართლო არ უნდა დაგჭირდეს, ადგილზე უნდა გაგასამართლოს ქართველმა ერმა. ხიდა შელთანა ანადოლიძესთან ერთად, აი ეს არის რეალობა. იმ ზღაპარს თავდაცვის სამინისტროშიო ცუდი საჭმელი მატლიანი საჭმელი შეაქ და ახლა შეაქ თავდაცვის სამინისტროში მარტო მატლიანი საჭმელი და ახლა იწამლება ხალხი თავდაცვის სამინისტროში მოყოლებული ალასანიას მინისტრობიდან მამამდე დიდი უბედურებები ხდებოდა მაგრამ სამართლიანობისთვის უნდა ითქვას ეს ყველაფერი ხიდაშელის დროს რო ხდებოდა იმდენი არც ერთი მინისტრის დროს არ მომხდარა და ზუსტად მაშინ აი ამ საჭმელს და საჭმლის კმაყოფას ინაწილებდა 26 მაისის პროკურორი ვიღაცა იმერლიშვილი ხიდაშელის საყვარლები ვიღაც აი ამ გნიდა მოლოდინის ხალხი ნათესავები ბიძაშვილები მისი ლოთიმამის ახლობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს ვერც ილაპარაკებს ამაზე იმიტომ რომ ფაქტიურად ეს უშიშროებასთან შეთანხმებული იყო და ნუ ეს წილები ხანვის მიდიოდა და საჭმელი რო გამორჩებოდა კიდე რა შვებოდნენ იცი წესითი საჭმელი უნდა გამორჩენილი საჭმელი უნდა განადგურდეს ეს არის წესდებითი ფორმა და არავინ არ უნდა იცოდეს არმიარით იკვებება რა ნორმატივი ცხოვრობს და ესაა ნორმალური დაცული საიდუმლო ინფორმაცია ეს არ არის საჯარო ინფორმაცია კვების მექანიზმის კონტროლი უნდა ხდებოდეს მაგრამ ამ ფორმით ესენი რო აკეთებენ ამ ფორმით საერთოდ არაფერი არ ხდება კვების მექანიზმი კი არა და ის მორჩენილი საჭმელი მიდიოდა ამათ ღორსაშენებში, ცხენსაშენებში, ქათმებსაშენებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს დღეს. ჩაულებრივ სისხლის სამართლის საქმეა ხიდაშენილი. ამაზე ციხეშია ჩასაჯდომი, მაგრამ ეს მოლოდინი გამოდის ახლა და ეს მისი ეგრეს წოდებული კლიზმა ეს შაიშმელაშვილი და თურმე გმირები ყოფილან. მეტი თქვენი დედა შევეცი მე.